როგორც მოქალაქე ისე გადალაპარაკეთ. ისეთივე მოქალაქე როგორც თვითონ თქვენი. Your profession journalist. მე ყოველ დღე ვაკეთებ რეპორტაჟს კონფლიქტის ზონებზე. დევილებს ადამიანის უფლებებს. მე ვფიქრობ, რომ მე ვცვლის საზოგადოებას. მე იმედი მაქვს, რომ თვითონ თქვენი შეცვლით თქვენს გარშემო ყოფ ადამიანებს. Уши дивизиен медачен меоблер Леванцев და ირაკლისის საუბარი. მათია მეკითხება რატო არ იხენებენ პოლიტიკოსები ამ ადამიანებს? რატო არ იხენებს სახელმწიფო ამ ესოს? მე პასუხი. ლევანი და ირაკლი აკეთებენ საქმეს იმისთვის, რომ სახელმწიფო მიიღოს რესურსი ჩვენს. დავიწყეთ თამაში. მე სამ თამაშს ვაკეთებ. ამ თამაშის ძირითადი ელემენტი იყო პატარა საქართველო. ქართლი, კახეთი, იმერეთი, აჭარა. ეს დარბაზით საქართველოს პარლამენტის რომელთა დარბაზს მოგვიყვებს. ხუთი დღის განმავლობაში ჩვენ გამათობთ. დებატობთ. ხანდახან ხმასაც უწევთ. მაგრამ შეფასებას მოსვლაზე. კიდევ ზარს. ხუთი წლის განმავლობაში აქ არის ჩვენი ნაფიქა. ჩვენი სურვილები. და მე ვარ ამას. იმისთვის რომ თითოეული ჯგუფის მიმართულება არის პროგრესული. დასავლური. თითოეული ჯგუფი ამბობს იმას, რომ ჩვენი ღირებულებები არის მყარი. ჩვენი ღირებულებები არის დემოკრატიული პრინციპებზე დაფუძნებული. ამიტომ მე არ დავიწყებ ახლა საუბარს იმაზე, როგორი უნდა იყოს ქვეყნის მოწყობა, საგარეო პოლიტიკა, საშინაო პოლიტიკა. ამ ყველაფერი ზედა წერია. ეს არის ჩვენი სურვილი. 2025 წლისთვის მე ვიქნები 50 წლის. და საკუთარ თავს ვკითხავ. 2013 წლის ივნისში. როცა მე ვიხავი ანგლიაში. რა გავაკეთე იმისთვის, რომ ეს საქართველო 2025 წლის საქართველო ყოფილიყო უკეთეს. ამრა, შენ არ მეთანხმებდი, რომ ნატოს წევრი იქნებოდით. მე მეუბნები, რომ ჩვენ აუცილებლად ვიქნებით ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის წევრი. რატო? იმიტომ, რომ ეს საზოგადოება მაძლევს ამ საქართველოს. საზოგადოება, რომელიც იფიქრებს თავისუფალ მედიაზე. საზოგადოება, რომელიც იფიქრებს თავისუფალ სასამართლოზე. საზოგადოება, რომელიც იფიქრებს უმცირესობების უფლებების დაცვაზე. საზოგადოება, რომელიც იფიქრებს მრავალპარტიულ არჩევნებზე. მე ვფიქრობ, რომ ბევრი ნიმდი უნდა იყოს საქართველოში. მე ვფიქრობ, რომ junior ნიმდი უნდა იყოს საქართველოში. მათა ჩემმა შვილმა, რომელმაც არ იცის სკოლის ასაკის პერიოდში რა არის დემოკრატია. მან თინეიჯერობის ასაკში უკვე გაიგოს აი ამ ღირებულების შესახებ, რაზეც ჩვენ დემოკრატიის სკოლაში ვსაუბრობთ. ძლიერი თვითმმართველობა თითოეულ ჩვენგანს ამოწყობს. მალე საქართველოში ახალი ქალაქები შეიქმნა. ახალი თვითმმართველი ერთობა. ოჯახში თითქოს ყველაფერი გარდაიქმნა. მეგანათია 17 წელი ერთად ცხოვრობს. ოჯახი პატარა საქართველო. გვაქვს ბიუჯეტი. გვაქვს თავდაცვითი ინსტიტუტები, როდესაც რაღაც პრობლემები გვეხება. გვაქვს განათლების სისტემა შვილებისთვის. გვაქვს ეკონომიკა. ყველაფერი კარგად იქნება. მაგრამ გარეთ სახელმწიფოში ჩვენს ქალაქში ეს ყველაფერი აგამებს. რატო? ეხლა ნათია აქ ჩემზე უფრო მეტად ხედავს. იმიტომ რომ ის იმ პასუხის გეუბნებას იზიარებს, რომელიც მე მაქვს.
I got it. Չեն արմի հետ պասուխիս ներովից։ Չեն արվարդ մարդուս պոսսեր չի չատ։ Ամտով, ձլի էր ուտիտ մարդով ու բիտան դա դա այսոս բերդես կազի էր։ Թիտով ու չու ենգանի չատով ու բիտան դա դա այսոս բերդես կազի էր։ Սոպրիս մե ուբ է։ Ակ մե մես ոտարով միգրացիա ձարյաս աշիշին։ Մե ամեշին է միգրացիաս։ Ուտարով ծարի էլի ատմի արդարչի Իսաց կալաշի ծասում ու իս մանից ավար։ Բարդան սոպլևշի դարջեր միան ադամիան է դրոմներից միծ էրի շրանսում էր ասնվատում։ Չերեք նրան սիրեք էր ադամիան է ումերը։ Ադամիան է մի իղեր է իմաս է մետ մոսավարց միտրի Japonijas apps Toyota. Germanijas Mercedes. Rabos, sakartu. Negiet utro guaps. Čuen guaps, kvelase dzmeli hvino. Ta kvelase subta, ekologi ura subta produkts. Tavaria ekla, am produktevis reklamiru. Ia, sopio sazudadolini obuspis nishueneba, dok čuen guaps čuen brendi. Ոպլիկտ է, եվ չույն գավս որիքի ապխազետի դա սապտեկոսով։ Դիտխանստուկ ապխազետա ովետիս ուստիլով պրաղաց գամուսավային միտով։ Դրոս տրախատ գավս։ Չույն առնդադարվում։ Ոսերտան դա ապխազետան սասրապութուն Քեխանան մի իղտա այսկում պոյտիկալ ուրայի եսուս։ Հողը գանտրոտ ծիներավուսուսը սկույում։ Ու ծոտն է, էլեկտրոնումի գանտրոտ, էլեկտրոնումի ուրինվերստերը։ Մեր իսիր ու չեց ատխազտա ու ասմը գոպրեպս աղացու Հեսպեկ մի աշիր ասում, միտեպ ծազուգադրովաս նոմերից որինտեր է ուրիտ սողնազ է, դա առայլ է ասը։ Միտեպ ծազուգադրովաս նոմերից որինտեր է ուրիտ, պրոգրես է, դա առայլ է ասը։ Ջամշի միտեպ ծազուգադրովաս նոմերից Ա մեր է խոյլա չարետ ամի գրիս գանքործիրով էչ, ավար է իդիա է ուսուկրավում, շետով է չու են դղես, իտե ուղատ ես էտ գիժել, որ ատասով ուտախությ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  Մե ոկուպիր էր ուլ տերիտորիաս է կանվալոր մարդուր խլարձ առավերը։ Կատո մոտից բիվիտ ես դա ամ մարդուր տարտետան վազի չապար։ Ես վազի ու ռոգործ խերի մանցի, իսի ավա մարդուր տարտուս։ Ապրուզ ես։ Հատոլովիկա ոսովի երթան դարձումանք։ Դա մի իղեր է սամապով ունոս, ոմերսած սամշուբ ուղեք։ Սա շեսած լուավ, ես գրինոգ աղտես պրենդի տամ թերի սովիրոս հասարով։ Մե օպտիմիստի լավ, մեր պիքրոպրոմ ամիս մի ղծ